თეოლოგების ნაწილი საპატრიარქოსგან განმარტებებს გაკეთებას ითხოვს. ნუგზარ ბარდაველიძის თქმით, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამო სინოდმა პეტრე ცაავასთვის წართმეულ წოდებასთან დაკავშირებით განმარტება უნდა გააკეთოს. სინოდს მიაჩნია, რომ საკმარისია იმ რაც მან დაურთო. მან დაურთო მოციქულთა 59 კანონი. აქ შეიძლება იყოს ნათქვამი, რომ იქ წერია, რომ მღვდელმა საკუთარ ეპისკოპოს. ხოლო ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს, რომ მიტროპოლიტმა, ანუ ეპისკოპოსმა, ასე ვთქვათ, შეურწყობა მიაყენა პატრიარქს, მაგრამ ამით არსი კანონის არ იცვლება. იმიტომ რომ მაშინ იმ დროს, როცა კანონები იწერებოდა, არ იყო არც პატრიარქი და არც პატრიარქი საერთოდ არ არსებობდა. ამიტომ თავარია, რომ დაუშვებელია შეურაცხყოფის მიყენება და ეს იყო შეურაცხყოფა სინოდის თვალსაზრისით. წარადგინოს, არავინ არ უშლის მას, არსებობს კომისია, შეუძლია ამ კომისიაზე მიიტანოს თავისი მტკიცებულება. შეიძლება თავისთვის მათ ეს განმარტებები არ ჭირდებათ, მაგრამ რადგან საზოგადოებრივი ესეთი დიდი ინტერესი არის საზოგადოებაში, რომ მითქმა მოთქმა არ იყოს, ვლიერო კარგი იქნება, თუმცა მათ შეუძლიათ არც დაუთრთონეს. ეს მათი გადასაწყვეტია, მათი პრობლემაა. ჩვენ ვერ უკარნახებთ აქედან წმინდა სინოდს, თქვა როგორ გააკეთო, როგორ მოიქცე.